with Spider-Man, I felt that the people who did the live-action series left out the very elements that made the comic book popular. They left out the humor, they left out the human interest and playing up the personality and characterizations and personal problems. ეს გახლავს სტენლის ინტერვიუ ადამიანიობობის სერიალთან დაკავშირებით და ამ პატარა კლიპიდან შეიძლება მივხვდეთ, თუ რას წარმოადგენდა სტენლისთვის კარგი ამბავი, რომლის დაწერითაც იგი თვითონაც იღებდა სიამოვნებას და ამავე დროს უდიდეს სიამოვნებას მიუმოუტანდა მისი ისტორიის მილიონობით მკითხველს. გამარჯობა. მოგესალმებით გმირთა სამყაროში, სადაც დღეს მე შევეცდები მაქსიმალურად ზუსტად აგიხსნათ. თუ რას წარმოადგენდა სტენლი, ჩემი გადმოსახედიდან გეტყვით იმას, თუ რატომ არის ის ასეთი მნიშვნელოვანი უამრავი ადამიანისთვის. არ ვაპირებ მისი ბიოგრაფიის მოყოლას, ეს მომავლისთვის გადავდოთ, მაგრამ მინდა კარგად გაიაზროთ ეს სიტყვები. იუმორი, ადამიანური ინტერესები, პიროვნულობა, ხასიათი და პერსონაჟების ურთიერთობები. ეს გახლავთ იმ პრინციპების ძალიან მოკლე ჩამონათვალი, რითაც სტენლი თავისი დროის საუკეთესო მხატვრებთან ერთად ქმნიდა დღესდღეობით ჩვენთვის კარგად ნაცნობ და საყვარელ პერსონაჟებს, არა მხოლოდ სუპერგმირებს და ბოროტმოქმედებს, არამედ ხალხს, რომლებსაც ჰქონდათ თავიანთი პრობლემები და უმეტეს შემთხვევაში მათი სუპერძალები, რომლებსაც ყველა ჩვენგანი ნატრულობს, მათთვის უზარმაზარ პრობლემას ჰქმნიდა. სწორედ ასე, ამ პრინციპებითა და დიდი რისკით მიიყვანა სტენლიმ ერთი პატარა კომპანია სახელად მარველი იმ კულტურულ ფენომენამდე, რომელიც ის არის დღეს. მოდი ამ ყველაფერს კიდევ უფრო დავაზუსტებ. ყველას მოგწონს თორი, ხომ? ამისთვის მადლობა სტენლის უნდა გადავუხადოთ. ყველას მოგწონს რკინის კაცი. ამისთვის მადლობა სტენლის უნდა გადავუხადოთ. ჰალკი? მადლობა სტენლის. იქს ადამიანების გუნდის უდიდესი ნაწილი. მადლობა სტენლის. ფანტასტიკური ოთხეული? მადლობა სტენლის. ასე შემიძლია მთელი დღე განვაგრძო და სტენლისთვის მადლობის გადახდას კიდევ დიდხანს ვერ მოვრჩევ. Stay down. Final warning. I could do this all day. მაგრამ არის კიდევ ერთი პერსონაჟი, რომელიც გამორჩეულად პოპულარული და ბევრისთვის საყვარელი იყო მისი შექმნიდან მოყოლებული დღემდე. ეს გახლავთ ადამიანიობობა. და აბა გამოიცანით, თუ ის უნდა გადავუხადოთ ადამიანიობობის შექმნისთვის დიდი მადლობა. სტივ დიტკოს და რა თქმა უნდა სტენლის. ჩვენ დღეს ვისაუბრებთ იმ კაცზე, ვინც შექმნა ყველა ეს პერსონაჟი და კიდევ მრავალი. სტენლის შინაგანი სამყაროს წაკითხვა ორი გზითაა შესაძლებელი. ან მისი ინტერვიუებისა და ხალხთან მოკლე დიალოგებს უნდა მოусმინოთ, ან უფრო მარტივი რამ უნდა გავაკეთოთ და მისი კომიქსები წავიკითხოთ. თუმცა ორივე რამის გაკეთებით ნათლად დავინახავთ ერთ ძალიან მნიშვნელოვან დეტალს. სტენლი იყო ადამიანი, ვისაც ძალიან უყვარდა ადამიანები. და სწორედ ამ სიყვარულმა მიახვედრა ის, რომ ხალხს კი ნამდვილად აინტერესებს პერსონაჟების საგმირო საქმეები და თავგადასავლები, მაგრამ გულის სიღრმეში ადამიანები ეძებენ ნუგეშს, თანაგრძნობას. მისი პერსონაჟები არ არიან ღმერთები, რომლებსაც შეუძლიათ ყველაფერი და არიან უძლეველები. ისინი არიან ადამიანები ყოველდღიური ცხოვრებითა და პრობლემებით. წარმოიდგინეთ, რამდენი რამის გააზრებაა საჭირო იმისთვის, რომ მიხვდე ამ ყველაფერს და სხვადასხვა გზებით მიიტანო ეს ყველაფერი შენს მკითხველამდე. სტენლი კი იყო ის ადამიანი, ვინც ეს ყველაფერი გააკეთა. ახლა კი ვფიქრობ, საჭიროა ცოტა გულახდილიც ვიყო და ვთქვა, რომ სტენლი ნამდვილად არ იყო უნაკლო ადამიანი. მას როგორც ნებისმიერ სხვა ადამიანს ჰქონდა თავისი ნაკლები, თუმცა კითხვა ისაა, თუ რომელი ჩვენგანია უნაკლო. ალბათ სტენლისთან დაკავშირებულ პოსტებში ბევრგან ნახავდით წარწერა ექსელსიორს. ნება მომეცით აგიხსნათ თუ რატომ. მის კომიქსებს სტენლი ყოველთვის ამთავრებდა პატარა ფრაზებით, როგორებიც ესენია. თუმცა მისი თქმით, სხვა კომიქსების გამომცემლები ხშირად იპარავდნენ მის ამ ფრაზებს. თუმცა სტენლიმ გადაწყვიტა, რომ შეექმნა ერთი ფრაზა, ერთი სიტყვა, რომელიც არავის ეცოდინებოდა რას ნიშნავდა და ვერავინ წარმოთქვამდა მას სწორად. სწორედ ასე გაჩნდა ექსელსიორიც. ეს სიტყვა იყო მისი საფირმო გამონათქვამი. I must have absolute silence. Excelsior! თუ გამონათქვამებზე დავიწყებთ საუბარს, არაფრით არ შეიძლება გამოვტოვოთ ეს ყველასთვის ცნობილი გამონათქვამი. With great power comes great responsibility. და რა თქმა უნდა, სტენლი უამრავი ადამიანისთვის ცნობილია მისი კამეოებით. იმ პატარა როლებით, რომელიც მან შეასრულა 60-ზე მეტ სხვადასხვა კომიქსებზე დაფუძნებულ ფილმებში, სერიალებსა და თამაშებში. აი მისი რამდენიმე გამორჩეული კამეო. Sure don't. Look great, Hef. Did it work?
ეს გახლავთ მისი მეორე ყველაზე მნიშვნელოვანი კამეო ჩემთვის პირადად. You know, I guess one person can make a difference. Enough said. ხოლო ახლა კი გიჩვენებთ იმ კამეოს, რომელიც ყველაზე მნიშვნელოვანია სტენლის კამეოებს შორის. Oh, man. Anyway, before I was so rudely interrupted, at that time, I was a Federal Express man. Hey, fellas. Hey, wait, where are you going? Hey, you were supposed to be my lift home. How will I get out of here? Hey, gee, I've got so many more stories to tell. Guys, oh, gee. ამ ერთი პატარა კამეოთი სტენლის მოყავს კავშირში ყველა სხვა მისი კამეო. სულ მცირე მარველის კინემატოგრაფიულ სამყაროში მაინც, რაც დამეთანხმებით რომ გენიალურია. ახლა კი მოდი პატარა ამბავს გიამბობთ. სტენლიმ 17 წლის ასაკში დაიწყო იმ კომპანიაში მუშაობა, რომელიც შემდგომში მარველის სახელით გახდა ცნობილი. თუმცა რაც არ უნდა გასაკვირი იყოს, სტენლი წერდა მარტივ, უბრალო ამბებს, რომლებიც არ გამოირჩეოდა დიდად სხვა კონკურენტი კომპანიებისგან. რაც ძირითადად იმის საპირისპიროა, თუ რის გამო გვახსოვს სტენლი და რის გამო უწოდებთ მას ლეგენდა. 39 წლის ასაკში სტენლიმ გადაწყვიტა რომ დაეტოვებინა კომიქსების ბიზნესი. მას სურდა რომ უფრო დრამატულ და უფრო მნიშვნელოვანი ამბების წერა დაეწყო. ბედის ირონიით კი სწორედ ეს გახდა მთავარი კატალიზატორი იმისა, რამაც აქცია სტენლი მარტინ ბიბიერი ლეგენდარულ სტენ ლით. სტენლი ბევრად უფრო უკეთესად მოგიყვებათ ამ ამბავს, ვიდრე ნებისმიერი სხვა ადამიანი დედამიწაზე. ხოდა მოდი მას დავუთმო მომდევნო რამდენიმე წამს. Fantastic Four started in a funny way. My then publisher was playing golf with the publisher of DC Comics, although in those days they called it National Comics. And he told him that they had a comic book called The Justice League, and it was selling very well. And maybe we ought to do a book with a lot of superheroes. So I had been ready to quit. I figured enough. I'm a grown man now. I shouldn't stay in the comic field any longer. And my wife said, before you quit, just for fun, Why don't you do the next book you do the way you want to do it, just for fun? The worst that happens is you'll be fired and you want to quit, so what's the big deal? So I figured, okay, if we have to do a team, that's fine, but we're going to do it differently than anybody else does it. ეს დიდებული ამბავია. სწორედ ამ რისკის საფუძველზე გაჩნდა მარველის პირველი ოჯახი, ფანტასტიკური 4-ეული, რომელიც მართალია დიდ ეკრანზე ჯერ არც ერთხელ ყოფილა ღირსეულად წარმოჩენილი, მაგრამ მათ მთლიანად შეცვალეს კომიქსების ინდუსტრია. მათ მოჰყვა ადამიანიობობა, რკინის კაცი, X ადამიანები, შურისმაძიებლები და კიდევ მრავალი ჩვენთვის უსაყვარლესი პერსონაჟი და პერსონაჟების გუნდი. პირადად ჩემთვის სტენლიმ შექმნა სამყარო, რომელიც სავსეა იმ ყველაფრით, რაც რეალურ ცხოვრებაში ასე ნაკლებადაა წარმოჩენილი. მისი ამბები და ისტორიები იქცა ჩემში თაგონებად, ხოლო მას უდიდესი წვლილი მიუძღვის იმაში, რომ მე დღეს ვარ ის ადამიანი, რომელიც ვარ. ძალიან დიდი მადლობა სტენლი ამ ყველაფრისთვის. შენ გქონდა დიდებული ცხოვრება და ძალიან დაგვაკეთები ყველას.